გაატარეს შემოდგომა საქართველოში, უკვე კარგად ცნობილი კამპანია შემდეგ სეზონზეც გრძელდება, მას ფრანგი მწერალი ფედერიკ ბეგბედერი აანონსებს. ინიციატორებს სურთ, რომ მოწოდებაში ზაფხული უკვე სხვა სეზონებმა ჩაანაცვლოს. მანჩი გაბელიეს რეპორტაჟი ნახოთ. My name is Frédéric Becbédé and I have a message for you. Spend your autumn in Georgia. 99 ფრანგის ავტორი ყველა ქვეყნის და ყველა ქალაქის სასურველი სტუმარია, თუმცა პოპულარული ფრანგი მწერალი წელს შემოდგომის გასატარებლად საქართველოს ირჩევს და ასე ქართული ტურიზმის მხარდამჭერ კამპანიას უერთდება. საიმიჯორ გოლზე მეტი ფედერიკ ბეგბედერმა ამ ვიდეოს მიღმა მოჰყვა ტრადიციული ფრანგული აქცენტით, რომელიც სოციალურ ქსელში ვირუსულად გავრცელებულ ვიდეოში ვერ მოხვდა, თუმცა ქრონიკის მაყურებელი იხილავს. If you don't know Georgia, you are stupid. It's beautiful. I love this country. ბეგბედერი მედეფის ეკონომიკურ ფორუმზე ქეთა გოლეთიანმა ჩაწერა, რომელიც პარიზში ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტთან ერთად ესწრებოდა. ის ერთ-ერთია რამდენიმე გოგოს შორის, რომელმაც კრემლის მიერ ფრენების აკრძალვის შემდეგ ყველაზე მასშტაბური კამპანია გაატარა შენი ზაფხული საქართველოში, მოიფიქრა და იწყო და განავითარა. მიხარია რომ მომეცა საშუალება რომ ისთვის კამპანიის შესახებ ორივე სიტყვით მომეხოლა და გითხრა რომ ძალიან უყვარს საქართველოს, გამორჩეულად უყვარს ქართველი ხალხი და აუცილებლად გეგმავს რომ კიდევ ეს სტუმროს უახლოს მომავალში. იმედი მაქვს რომ რო ჩამოვა კიდევ ერთხელ მოგვეცემა საშუალება რომ შევხვდეთ და შემდგომში უკვე კამპანიის სხვა ეტაპებზეც მასთან რაღაცნაირად გადავიკვეთეთ. ჯგუფში ყოველდღურად იზრდება წევრების რაოდენობა და გაგიხსენებთ იმასაც რომ ქართველების შემდეგ ყველაზე დიდი რაოდენობა წევრი არის გერმანიაში. ზაფხულის მიწურულს კამპანიის შედეგები ჯამდება თბილისში. ახლა ჯგუფს მთელი მსოფლიოდან 282,000-ზე მეტი მეგობარი ჰყავს. მათი ნაწილი სოციალურ ქსელში საქართველოში მოგზაურობის შესახებ გამოცდილებას აზიარებს, ნაწილი კი სამომავლო მოგზაურობას გეგმავს. მარი ჯობავა ამბობს, რომ ეს პლატფორმა მხოლოდ დასაწყისია. ის რაც ზაფხულის სეზონზე ტურიზმის სტიმულირებისთვის დაიწყო, ახლა დატვირთვას ოთხივე სეზონზე შეიძენს. ბეგბედერის მსგავსად კი მალე საზოგადოება სხვა ცნობად სახეებს იხილავს. Spend your summer in Georgia's კამპანიის წარმატებამ გადაგვაწყვეტინა, რომ გაგვეგრძელებინა კამპანია და უკვე 4 სეზონის კამპანია დაგვეწყო. ფაქტობრივად ეს გაგრძელდება როგორც Spend for seasons in Georgia და თითოეული სეზონის განმავლობაში მოუწოდებთ ადამიანებს გამოიყენონ ამ სეზონისთვის, ესე ვთქვათ, სპეციალურად მორგებული ჰეშტეგი, ამ შემთხვევაში უკვე გაატარონ შემოდგომა საქართველოში. შეიძლება ითქვას, რომ ეს დასაწყისია და კამპანიის განმავლობაში არაერთ სიურპრიზს პირდებით ჩვენი კამპანიის ქვეშ გაერთიანებულ ადამიანებს და დარწმუნებული ვარ და მაქვს მოლოდინი რომ ეს ადამიანები ბოლომდე გამოყვებიან და გაიზიარებენ ამ თავარ გზავნის რომ გავაცნოთ ჩვენი ქვეყანა მსოფლიოს. კამპანიამ გაატარა შენი ზაფხული საქართველოში სტარტი 22 ივნისს აიღო. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2019 წლის ივლისში საქართველოში 1,099,474 საერთაშორისო ვიზიტი შედგა. ზაფხულის ბოლო უქმეებია, თუმცა ამით კამპანია არ სრულდება. 1 სექტემბრიდან მსოფლიოსთვის საქართველოს ახალი გზავნილი აქვს, რომლითაც საქართველოში ტურისტებს 4-ვე სეზონზე ეპატიჟება.